Parlamentში უმრავლესობის მიერ ინიცირებულ საკონსტიტუციო ცვლილებებს საკონსტიტუციო უმრავლესობა ამ ეტაპზე არ ყავს. Შეფასება უმცირესობის წარმომადგენლებს ეკუთვნით. Უმრავლესობა კი კონკრეტულ შედეგს სესიაზე ელოდება და კომენტარები საკანონმდებლო ორგანოში ბიძინა ივანიშვილის ქრონიკასთან ინტერვიუში გაკეთებულ განცხადებას მოყვა. Პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებს პარლამენტში 100-დან 150-მდე ეყოლება. Და თემას ქუთაისიდან თამარ ბუბაშვილი გააგრძელებს პირდაპირ ეთერში. Თამარ, გისმენთ. დღევანდელი სესია პარლამენტარების განცხადებებით გაიხსნა. Დღეს სპეციალური განცხადება გააკეთა ირაკლი სესიაშვილმა და მან სამხედრო ბაზებზე შექმნილ ვითარებასა და ყოფილი ძალოვანი უწყების მაღალჩინოსნების პრემიებზე. ისაუბრა ირაკლი სესიაშვილმა, ჟურნალისტებს წარუდგინა ფოტოსურათები, რომლებზეც მისი თქმით ასახულია ერთის მხრივ სამხედრო ბაზებზე შექმნილი რთული ვითარება და პარალელურად ის კომფორტული გარემო, რომელშიც ყოფილი მაღალჩინოსნები იმყოფებოდნენ. ამასთანავე ირაკლი სესიაშვილმა განაცხადა, რომ წლების განმავლობაში ყოფილი ძალოვანი უწყების მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, დეპარტამენტის ხელმძღვანელები რამდენიმე ათასლარიან პრემიებს იღებდნენ. ამასთანავე სესიაშვილმა განმარტა, რომ ბაჩო ახალაიამ რამდენიმე ათასლარიანი ღირებულების იარაღი საჩუქრად სხვადასხვა პირს გადასცა. ირაკლი სესიაშვილის თქმით, მათ შორის არიან პარლამენტის წევრები ნუგზარ წიკლაური და აკაკი მინაშვილიც. ამ საკითხს რამდენიმე წუთის წინ გამოეხმაურნენ საპარლამენტო უმცირესობაში. Როგორც ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, სავარაუდოდ შესაძლებელია გარკვეულ ბაზებზე არსებობდეს გარკვეული ხარვეზები, თუმცა ეს საკითხი პოლიტიკურ ჭრილში განხილული არ უნდა იყოს. აღნიშნულ კომენტარებს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ გამოშვების მსვლელობისას შემოგთავაზებთ. სესიაზე კი განცხადებებისას უმცირესობა ბაჩო ახალაიას და ამნისტიის თემასაც გამოეხმაურნენ. როგორც ნაციონალურ მოძრაობაში განმარტავენ, ამნისტიის კანონის მიღების შემდეგ უმრავლესობამ საპყრობილეებიდან კრიმინალები გაათავისუფლა, ხოლო ისეთი პატრიოტები, რომლებიც უმცირესობის განმარტებით იყო არის ბაჩო ახალაია, ის ამ დრომდე საპყრობილეში იმყოფება. მიოცნებებს, რომ ქართული საზოგადოება წარმოედგინოს უმწიფარად და ისეთ უმწიფარ საზოგადოებად, რომელსაც უმეცრების ბურუში ძალიან დიდხანს გაახოს. ნურავი მიოცნებებს, რომ სეპარატისტ ჩახალიანი სახელი შეძლებს გენერალ კალანდაძის გასამართლებას. ნურავი მიოცნებებს, რომ შპიონ შკლინიკოვის სახელი შეძლებს ვიცეპოლკოვნიკ შამათავას გასამართლებას. ნურავი მიოცნებებს, რომ ქართველების სისხლში გასული ხელებიან მარეკ დუდაევით შეძლებს აგვისტოს ომის გმირების გასამართლებას. ნურავი მიოცნებებს, რომ დამნაშავეების და ქურდების მეშვეობით ქურდული სამყაროს წინააღმდეგ მებრძოლ პატრიოტ ბაჩანა ახალაიას გაასამართლებს. მე მოგიწოდებთ, რომ თითოეულმა თქვენთაგანმა მოინახულოს სამხედრო ნაწილები და თავისი თვალით ნახოს იქ არსებული ვითარება. თქვენს მიერ პატრიოტად წოდებულმა ბაჩო ახალაიამ მიდი და ნახეთ, 440,000 ლარი გადაიხადა მინივენში, რომელშიც არის PlayStation-ის გასართობი, ასე ვთქვათ, მოწყობილობა შექმნილი. Და ნახეთ ის ავტომობილები, რომლებიც ერთად კომფორტისთვის იყო ასე ვთქვათ მომზადებული. ასევე თქვენ შეგიძლია ნახოთ ის კაბინეტები რა პირობებსაც იქმნენ საკუთარი თავისთვის და მეორე მხრივ ნახეთ ის სამხედრო ნაწილები, რომლებიც მართლაც სიცოცხლის რისკთან არის დაკავშირებული. მე აქციები ვნახე, სადაც ჩვენს კოლეგებს მაისურებზე წერათ, რომ მეც ბაჩო ახალაია ვარ და უდასტურებდი. აი თქვენც ბაჩო ახალაიები ხართ, ნამდვილად კოლექტიურ ბაჩო ახალაიას მიმართავ. თქვენმა ლიდერმა ბაჩო ახალაიამ აღიარა დანაშაული, როდესაც უარი თქვა ნაფიც საჯულთა სასამართლოზე, რასაც ძალიან გვექადნებოდით, რომ არ გეშინიათ მართსაჯულების, რომ არ გეშინიათ, ასე ვთქვათ, იმ მტკიცებულებების, რომელიც წარმოადგენილია. ეხლა გაირკვა, რომ თქვენმა ლიდერმა ბაჩო ახალაიამ, ძვირფასო ბაჩო ახალაიებო, ასე ვთქვათ, უკან დაიხია. ჩემო ბაჩო ახალაიებო, მინდა გითხრათ ერთი რამ იმის თაობაზე, რომ აი ჩვენ ბაჩო ახალაიებს ჩაგვრავენ, ელემენტარულად ამორალური და არასწორია.